ზოგს უნდა, რომ მდიდარი იყოს, ზოგს სურს, რომ სახელოვანი იყოს, პოპულარული იყოს, ატიუდებული იყოს, მაგრამ აი ამას არც ერთ ჩამოთვლილთაგანს არ ეძებდა ქრისტე. კი, თუ ღმერთი დაგაკისრებს, რა თქმა უნდა იტვირთო ეს მისია. თუ სიმდიდრეს მოგცემს, მიიღე სიმდიდრე და გამოიყენე შენი ცხონებისთვის და ადამიანების სარგებლობისთვის. მოგცემს ის თანამდებობას, ემსახურე ხალხს და ემსახურე ღმერთს, მაგრამ შენ არ ეძებ. შენ არ იყო მაძიებელი ამ ყოველივესი. რადგან როცა ამ ქვეყნიურ დიდებას და სიმდიდრეს ეძებ, კარგავ ღვთაებრივ ღირსებას, ღვთაებრივ წარმატებას და ღვთაებრივ სიმდიდრეს. ეს ორივე შეუძლებელია, რომ ერთ ადამიანში იყოს თავმოყრილი. თუ ეძებ ამ ქვეყნიურ დიდებას, მაშინ გვერდზე გრჩება ღვთაებრივი დიდება. იმიტომ რომ სად არის გული შენი? სადაც არის შენი საუნჯე? გული შეუძლებელია ღვთაებრივ სიმდიდრესაც ეთრფოდეს და ამ ქვეყნიურ სიმდიდრესაც ეთრფოდეს. არ შეიძლება ასეთი რაღაც. ან ამ ქვეყნიურზე ხარ მიჯაჭვული ადამიანი, ან ღვთაებრივისკენ ხარ მისწრაფებული. ორივე ერთად შეუძლებელი. ან ღმერთს უნდა ემსახურო, ან მამონას უნდა ემსახურო.